გურჯაანის ცენტრალური ქუჩის რეაბილიტაცია დაიწყო. მალე ნონეშვილის გამზირს ახალი იერსახე ექნება. პროექტის ფარგლებში მაღალსართულიანი შენობების ფასადები თანამედროვე ტიპის არქიტექტურით შეიცვლება. სამუშაოები რეგიონების განახლების პროექტის ფარგლებში ხორციელდება. Урбанული განვითარების ფარგლებში, როგორც პრემიერმა დაანონსა, მინდა გითხრათ, რომ გურჯაანის მუნიციპალიტეტის ქალაქ გურჯაანში შედის ორი სკვერი, ეგრეთ წოდებული პაპას ბაღი და ბებოს ბაღის სკვერები, ნონეშვილის მთლიანი გამზირი, რა თქმა უნდა კორპუსებით, შენობებით, აქ შედის რამდენიმე ადმინისტრაციული შენობა და ასევე კერძო საცხოვრებელი კომერციული ფართები. მნიშვნელოვანია, რომ იყოს თანამედროვე, როგორც ისეთ ქალაქი გურჯაანი ახალია და ახლებური მიდგომებია საჭირო.